ფიქრობრივ პარლამენტი უნდა იყოს თბილისში და პრეზიდენტის უფრო მეტი მოვალეობა არ უნდა ქონდეს, უნდა ქონდეს უფრო პარლამენტს. ბევრი ხალხის აზრი გონება, მე მგონი საქართველოსაც უშველის და ხალხსაც გადაარჩეს ალბათ. პარლამენტი შეიძლება იყოს სხვადასხვა ადგილზე, მაგრამ უმჯობეს რა ხალხისთვის გაკეთდეს რაღაცა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ად იქნება უბრალოდ რაღაცა მეტი დასაქმებული იყოს, უფრო მეტი აღმოშავდეს ეს ქარხნები, ეს ფაბრიკები, ესეთი რაღაცები სამუშაო ადგილები გაიქმნას, ხალხმა იმუშაოს. უმჯობესია იყოს საპარლამენტო მართველობა, რადგან აზრთა სხვადასხვაობა იქნება. ჩემი აზრით მე მგონი უნდა იყოს პარლამენტი თბილისში, იმიტომ რომ დედაქალაქია თბილისი და თბილისში უნდა იყოს პარლამენტი. აბა მე რა ვიცი, მე ეგრე ფიქრობდა. პარლამენტს უფრო მეტი ის უნდა იყოს ვიდრე პრეზიდენტს. პრეზიდენტი ერთია, პარლამენტი ბევრი არიან ხალხი, ხალხის არჩეული დეპუტატები. თქვენი აზრით პარლამენტი უნდა იყოს თბილისში, რადგან დედაქალაქია და მართლობის ცენტრი თბილისია და რა შეიძლება იმას რომ საპარლამენტო უნდა იყოს თუ პრეზიდენტი უნდა მართავდეს, უფლება რომ ეს უნდა ქონდეს მეტი. ჩემს პრეზიდენტს უნდა მიენჭოს იგი უფლება, იმიტომ რომ მართლ სათავეში მას პრეზიდენტი. თემის აზრით პარლამენტი უნდა მუშაობდეს იმ ქალაქში, სადაც მთავრობა. იმ ქალაქში, რომელსაც დედაქალაქი ქვია, ანუ თბილისში. რაც შეეხება ამ საკითხზე გადაწყვეტილებას გადაწყვეტილების მიღებას, სასურველია მისი მიღება მოხდეს პარლამენტისა და პრეზიდენტის ერთობლივი შეთანხმებით.